მოგესალმებით. დღეს მინდა ვისაუბრო ფერმერების მიერ ხშირად დაშვებულ ერთ-ერთ ტიპიურ შეცდომაზე. ფერმერების დიდი ნაწილი თვლის, რომ თუ ტექნიკაზე დაზიანდა მხოლოდ ერთი საბურავი, მის შეცვლას საკმარისი შედეგი აქვს, მაგრამ რეალობა სრულიად სხვაგვარია. თუ ტრაქტორის წამყვან თვლებზე აყენია ერთი ახალი, ხოლო მეორე შედარებით გაცვეთილი საბურავი, მათ შორის ჩნდება სხვაობა, რამაც შესაძლოა შემდეგი შედეგები გამოიწვიოს. ტრაქტორი ხდება არასტაბილური, ცვეთა არათანაბარი, მიწაზე მოჭიდება ნაკლები, ხოლო საწვავის ხარჯი იმატებს. ამან საბოლოოდ შესაძლოა დააზიანოს ხიდები ან გადაცემათა კოლოფი. და თუ იფიქრებ იმას, რომ არა უშავს იმუშავებს მაინც, იცოდე რომ დღეს დაზოგილი ერთი საბურავის თანხა ხვალ შესაძლოა სამჯერ და ოთხჯერ უფრო ძვირი დაგიჯდეს. საბოლოოდ კი ტრაქტორი ხდება უფრო ნაკლებად სიცოცხლესუნარიანი, ამიტომ საბურავი შეცვალეთ ყოველთვის წყვილად. ხოლო თუ ეძებთ ხარისხიან, გამძლე და ოპტიმალური ფასის საბურავს, ფარმარია გთავაზობთ თურქული წარმოების ოსკას ფირმის საბურავებს საუკეთესო ფასად საქართველოში. იფიქრე გრძელვადიანად, დაიცავი ტრაქტორი და აირჩიე ხარისხიანი საბურავი ფარმარიაში. რაც მთავარია, საბურავებზე ფასდაკლება გრძელდება, ამიტომ იჩქარეთ, მოგვწერეთ პირად შეტყობინებაში სასურველი საბურავის ზომა ან დაგვიკავშირდით ტელეფონის ნომერზე. ფარმარია მუდამ ფერმერების გვერდით.